მოდით ახლა არიოზელების ჰერესზეც ვისაუბროთ და მსოფლიო ეკლესიის ისტორიაში უდავოდ ერთ-ერთი პირველი მასშტაბური ერესი გახლავთ და ის ფაქტობრივად იყო გამეორება, როგორც მოგახსენეთ, ოღონდ ახალი რაღაც საფეხურზე სხვა სახეცვლილი ებიონიტების ერესი. ებიონიტებს მტკიცება ჰქონდათ იმისა, რომ იესო არის უბრალო ადამიანი და იოსები და მარიამის შვილი, და თავის თავში შეიცავდა თეზის, რომ ძე იყო ქმნილი ბუნების, და აი ამ შეხედულებას მამ გზა გაუხსნა, შეიძლება ითქვას, აი ამ ტრინიტარული ერესების გავრცელებას პირველ საუკუნეებში. ესე იგი, გამოდის, რომ თუ ძე უბრალო ადამიანისაგან იშვა, ის არ არის ერთარსი მამისა. აქედან გაჩნდა მანიქეველების დინამიანებლების სექტები და ერესები და ასე შემდეგ. ამრიგად, აი ამ ტრინიტარულ კამათებში პირველ პლანზე გამოიწია სწორედ რომ ქრისტოლოგიურმა საკითხებმა, ანუ ქრისტეს წარმოშობისა და ბუნების შესახებ იყო, ვრცელდებოდა უამრავი არასწორი თამახინჯებული შეხედულება. ერთ-ერთი ესეთი გახლავთ არიოზი, მისი სწავლებით. ის იყო არიოზელობა მრავალრიცხოვანი და ძლიერი მწვალებლობა, რომელმაც თითქმის მთელი აღმოსავლეთის ქრისტიანობა მოიცვა. ის საკმაოდ ნიჭიერი კაცი იყო, რომელიც გამოირჩეოდა კარგი რიტორიკით, ღვთისმეტყველებითა თუ პოეზიის ნიჭითაც კი, რომელსაც კარგად იყენებდა თავისი ცრუსწავლების გადმოსაცემად. და სწორედ არიოზმა გამოთქვა ეს მკრეხელური აზრი, რომ იყო დრო, როცა არ იყო ქრისტე, რომ იგი არ არის მარადიული და დაუსაბამო, და რომ იგი ღმერთი არა არსით, არამედ სახელითაა, და რომ მამა ღმერთს ქმნილებას, ღმერთის ქმნილებას წარმოადგენს. არიოზელების ეს თეზისი, კერძოდ ძეღვთისას შექმნილი ქმნილი ბუნების შესახებ, ფაქტობრივად ანადგურებს ქრისტიანობას თავისი არსით, მის მთავარ არს, რომ ღმერთკაცი იესო ქრისტე იმისათვის განხორციელდა, რომ გამოეხსნა კაცობრიობა ცოდვებისაგან, და თუ ქრისტე არ არის ღმერთი, შესაბამისად ვინ გამოისყიდა, ანუ გამოდის, რომ ადამიანს თავისი თავის გამოსყიდვა შეუძლია, რაც არის პირდაპირ ერესი, რისი დანახვაც ჩვენ გსურს საზოგადოებამ, რომ იხილოს. კარგად ჩაუფიქრდეს აი ამ საშინელ აზრს, რომელიც აი ამ ერესებში ნერნელა ვითარდება, შემდეგ უფრო დიდ საშინელებებად გარდაიქცევა. ამაზეც მომდევნო საუბრებში აუცილებლად ვისაუბრებ ჩვენ. გარდა ამისა, არიოზი ასწავლიდა, რომ ძე ღვთისა მამა ღმერთმა საიმისოდ შექმნა, რომ სხვა დანარჩენი სამყარო შეექმნაო. ანუ ვინაიდან თავად მამა ღმერთი აბსოლუტურად ტრანსცენდენტური იყო სამყაროსადმი, ანუ ის სამყაროს შექმნაში მონაწილეობას თითქოს და ვერ მიიღებდაო, იმიტომ რომ ვერავინ და ვერაფერს შეუძლია გაეძლო კონტაქტი მასთან, ანუ მამა ღმერთთან. გასაგებია ჩვენთვის ეს პათოსი, და ჩვენ კიდე ჩვენი მხრივ უნდა მართლმადიდებლური პოზიცია ამასთან დაკავშირებით წარმოვაჩინოთ. ამრიგად, ქრისტე მათი აზრით ერთგვარი დემურგია შექმნილი ქვეყნისა, და ამავე დროს თავად არის შემქმნელია თითქოს ქვეყნისა, როგორც არიოზელები ამბობენ, და ამავე დროს არის ქმნილება. ამდენად შემქმნელი და შემოქმედი ქრისტე აბსოლუტურად ერთი და იგივე ბუნების არის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი აზრია იმის გასაზრებლად, თუ როგორ გაჩნდა ახალი არიოზელობა დასავლურ ვარიანტის ქრისტიანებში. პირველ ყოვლისა ეს ეხება პროტესტანტულ სამყაროს, რომელმაც ფაქტობრივად სოციალური ფსახე მიცა რელიგიას და მაცხოვარი ქმნილი არსებად, შესაბამისად უფრო ახლო დედამიწასთან, ადამიანებთან,
შეადარა და მისი დედამიწაზე ყოფნა ფაქტობრივად ერთგვარი არა ღმერთის ყოფნა, არამედ ვიღაცა კარგი, კეთილი ადამიანის ქველმოქმედის და აი ესეთი დადებითი პიროვნების, მაგრამ არა ღმერთის სახე ჩანს. აქ ისევე მძლავრი იმპულსია აი ამ მწვალებლობებისა, რომლებიც ჩვენ ჩამოვთვალეთ, ასევე აქ ჩანს სულისკვეთება ქილიაზმის ერესის წარმოშობისა. Да, амитом ариозис სწავლებაში ძალიან ძლიერია ეს სოციალური პათოსი, რომელიც შემდეგ როგორც მოგახსენეთ, გადაედო კათოლიკებსაც, პროტესტანტებსაც და ყველაზე ძლიერ ალბათ იაღოველებს, რომლებიც ფაქტობრივად არის ახალი არიოზელები, რომლებიც ესევე ამბობენ, რომ ქრისტეში არ აღიარებენ ღვთაებრივ ბუნებას და ამბობენ, რომ ის იყო მოსეს წინასამეტყველის მსგავსი ძეღვთისა, მაგრამ არა სრული ღმერთი, და რომ თითქოს და პირობითად შეიძლება მას ღმერთი უწოდოთ და ასე შემდეგ, და ასეთ ბოდვებს მრავალს მოისმენთ ჩვენ აი ამ სექტანტებისა და ერეტიკოსებისაგან. სხვათა შორის იმავე კანონს ზომიერებას ხედავ ჩვენ მუსლიმებშიც. ოდნავ გადაუხვიოთ თემას და ვთქვათ, რომ ისინიც უარყოფენ წმინდა სამებას და იესო ქრისტეს ღვთაებრივ ბუნებას, და თავად ისლამი აშკარად სოციალური ხასიათისაა და უფრო ძნელი სათქმელიც კია, რომ რა არის უფრო მეტი მასში რელიგიური თუ სოციალური ელემენტები. ჩვენ ფაქტიურად თუ გადავხედავთ რელიგიურ ორგანიზაციას, რასაც ისლამის, რასაც ქვია უმა, რომელიც მუსლიმების მთელი მსოფლიოს მოიცავს, მეტწილად არის სოციალური ორგანიზაციის სახის მატარებელი, ხოლო ის რელიგიური კანონი შარიატი სულიერი ცხოვრების ყველა სფეროს გარდა ასევე მოიცავს უმეტესწილად სოციალურ სფეროსაც და ყოველდღიური ადამიანის ქცევის წესებსა და ნორმებს. სწორედ აი ეს სული, როდესაც ღმერთი განაშორეს სამყაროდან აი ამ რელიგიებმა, სექტებმა თუ ერესებმა, ჩანს უკვე გაძლიერება იმ პათოსისა, რასაც ქვია ადამიანის სულისკვეთებისა, ანუ ადამიანით ხდება ჩანაცვლება ღვთაებრივისა. ამრიგად ეკლესია ვერ დარჩებოდა, რა თქმა უნდა, გულგრილი აი ამ არიოზული დამღუპველი სწავლებისადმი. არიოზ მეტისმეტად კარგად ეხერხებოდა ხალხის წინაშე აი თავის წარმოდგენა პიროვნებად, რომელიც წმენისთვის მრავალ ტანჯვასა და შეურაცხყოფას იტანდა, ასე რომ აი ამ 6 წლის განმავლობაში თავისი მოღვაწეობიდან, არც ისე დიდი დროა, მაგრამ მან ფაქტობრივად მთელი აღმოსავლეთი აღელვა და კამაჩი ხედავ ჩვენ ისტორიიდან, რომ არამხოლოდ სასულიერო პირები, არამედ საერონიც ჩაებნენ და ხალხი ფაქტობრივად ორად გაიყო. ბაზარშიც კი მამები ამბობენ, რომ ისმოდა საუბარი, მსჯელობები იმის შესახებ, რომ ქრისტე როგორი ბუნების იყო, და მრავალი შეგონების მიუხედავად ადგილობრივ კრებებზე ხდებოდა არიოზის წვალებლობის მხილება, მაგრამ ის ჯიუტად აგრძელებდა თავის სწავლებას, სწავლების გავრცელებას, და მამებმა გადაწყვიტეს უკანასკნელი საშუალებისთვის მიემართათ. და ვიცით, რომ კონსტანტინე დიდმა მთელ ქრისტიანულ სამყაროში დაგზავნა წერილები, რომლითაც ეპისკოპოსებს აი ნიკეაში მსოფლიო კრებაზე მოიწვია, და მსოფლიო კრების მონაწილენი იყვნენ განაყოფილნი. სწორედ რომ აი ამ ორბანაკად, ერთი მართმადებლებისა და მეორე არიოზელებისა, არიოზელებში იყვნენ რა თქმა უნდა უფრო ძლიერი უკიდურესი არიოზელები და ნაკლებად უკიდურესი, მაგრამ არიოზელი არიოზელად რჩებოდა. და წმინდა მამები ამბობდნენ პირველ კრებაზე, რომ ჩვენ გულწრფელად გვწამს და არ ვეწევით ამაო ჯაფასო იმის დასაბუთებლად, რომ რაც მხოლოდ წმენით მიიღწევა, რომ ჰიპოსტასი ღმერთის ძისა ისევე მიუწვდომელია ყველა შექმნილი ბუნებისათვის, როგორც თავად მამა არის მიუწვდომელიო. და ამას ადასტურებდნენ წმინდა წერილით, რომ
Ara vinicis ze garna mamaman, arca mama vinicis garna zeman, dats minta mama bi, erdgulni ignen, ayam dogmatisa, romlis michedutats, ze isetive sruli gmertiats mamuda dano, rogorts, mama, da upali rom tawadwe, ambops ayamas rom, meda mama, chemi, erti varto, ionectis metrolis, miate taushida. Ari uzulebi, ratkaunda. Ცდილობდნენ უფრო არარწმენით, არამედ ცოდნით ისთვის დაემორჩილებინათ ეს ყველაფერი, ისთვისაც წმენის საკითხებს საკმაოდ კრიტიკულად და ანალიტიკურადაც უდგებოდნენ და საბოლოოდ დასკვნამდე მივედით, რომ კრებამ წერილობით ჩამოაყალიბა ეკლესიის სწავლების არსი მამა ღმერთისა და ძე ღმერთზე, ანუ იესო ქრისტეს საწმნოების სიმბოლოში, რომელშიც შეტანილი იქნა სიტყვა ერთ არსი მამისა, რომლითაც კარგად გამოიხატა ქრისტეს ბუნება. მაგრამ არიოზელებში იყო ესეთი ეპისკოპოსებიც, რომლებმაც ესეთი რამ საშინელი რამ იკადრეს პირდაპირ კრებაზე, როდესაც ცდილობდნენ, რომ ჩაენაცვლებინათ სიტყვაში ერთ არსი, ანუ ჰომოუსიოსი, ჩაემატებინათ იოტა, რამაც სიტყვის შინაარსი მთლიანად შეცვალა, ანუ ჰომოიუსიოს, ანუ არსით მსგავსი. შეხედეთ, ერთი ბერძნულ სიტყვაში, ესე იგი ბერძნულ ენაზე, ეს ორი სიტყვა მხოლოდ ერთი ასოთი განსხვავდებოდა. და ამაზე, რა თქმა უნდა, აღიმაღლა ხმა წმინდა მამებმა, განსაკუთრებული სიმტკიცით წარმოთქვა სიტყვა ათანასე დიდმა, რომელიც იმ პერიოდისათვის დიაკვნის სახით იყო წარდგენილი კრებაზე, და ამან ესეთი შინაარსი წარმოთქვა, რომ სამყაროს დანგრევის ტოლფასად შეაფასა სწორედ არიოზელების ქმედება. და აი ამ ძლიერი სიტყვის გამო, როგორც ამბობენ მამები, წმინდა ყველა შეკრთა, რაღაცნაირად დადუმდნენ, და წმინდა ათანასემ წარმოთქვა თავისი არაჩვეულებრივი სიტყვა, ის საკმაოდ გამორჩეული იყო ღვთისმეტყველებაში და რიტორიკით, და ყველა მიხვდა, რომ აი ამ ტერმინით, არიოზული ტერმინით, ერთარსის მსგავსი შემოღება ნიშნავდა არიოზული სწავლების დამტკიცებას, და ამით ადამიანი შეიცვლებოდა მთლიანად, მთლიანად კაცობრიობა შეიცვლებოდა, ვინაიდან ქრისტესთვის აღარ რჩებოდა ადგილი ძმამდადანო სამყაროში და არც ადამიანში. მაგრამ სამყარო, რა თქმა უნდა, ამას ვერ გაუძლებდა, ანუ ქრისტეს გარეშე ცხოვრებას, ის დაინგრეოდა, სწორედ აი ეს იწინასწარმეტყველა და პირდაპირ მტკიცე წარმოთქვა ათანასე დიდმა, ვინაიდან ის სამყარო, ეს ჩვენი სამყარო, დგას ქრისტე ღმერთის მადლზე, სანამ ადამიანი იბადება მარადიულობისათვის და ხოლო ქრისტეს გარეშე დაბადება მარადიულობისათვის არის შეუძლებელი და წარმოუდგენელი. და ამრიგად ეს პირველი მსოფლიო საეკლესიო კრების წმინდა მამების მიერ სული წმინდის შთაგონებით მოძებნილი სიტყვა ერთარსი მამისა, რომელიც შევიდა მართმადიდებელ წამში ნიკეა კონსტანტინოპოლის კრებაზე, და არიოზელების სწავლება კიდე იქნა დაგმობილი და ანათემას გადაცემული. მაგრამ ისტორიიდან ვიცით, რომ კიდე დიდი ხნის განმავლობაში არიოზელობა იჩენდა კვალს თავისთავს სამყაროში, მაგრამ ნელ-ნელა მოახერხა დიდი ეკლესიამ აი ამ საშინელი ერესის დამარცხება და უგულებელყოფა. არიონელებისგან შემდგომი ერესები გნებავთ ავიღოთ ხატმებრძელობის და გნებავთ ვარლამ კალამბრიელის შეხედულებები, რომელიც ამტკიცებდა, რომ თაბორის ნათელის გაჩნდა არახთაებრივი, არამედ ქმნილი ბუნება, ასე თუ ისე პირდაპირ დაკავშირებულია აი ამ არიოზულ სწავლებასთან. და მართლაც თუ ჩაუკვირდები, თუ იესო ქრისტე არ განხორციელდა და არ იყო ქრისტიანი ღმერთი, მაშინ შეუძლებელია მისი გამოხატვა ცხადებზე, და თუ იესო ქრისტე ქმნილი ბუნებისა, მაშინ ცხადია აი თაბორეზეც ვერ იქნებოდა ხელთუქმნელი ნათელი,
რომელსაც ამტკიცებდა გრიგოლ პალამა, შესაბამისად არც არანაირი ღვთაებრივი ენერგიაზე საუბარი იქნებოდა შესაძლებელი. ამრიგად, დასკვნის სახით ვიტყვი ჩვენ, რომ ტერმინი ერთარსის დამკვიდრება ნიშნავდა უაღრესად დიდად მნიშვნელოვანი ფაქტი იყო მთლიანად არამარტო ეკლესიის, არამედ კაცობრიობის ისტორიაში, თავისი დოგმატური თუ ფილოსოფიური არსით გახლავთ მოვლენა კაცობრიობის ისტორიაში, რომელმაც სამყაროს მიცა შესაძლებლობა, რომ არა ადამიანმა, არამედ ქრისტე ღმერთმა მართოს ის და მეუხება მისი არ მოაკლოს და წმინდა სამებისა ყველა ჩვენთაგანს, სრულიად საქართველოს და მთელს სამყაროს. ამინ.